ნაცნობიერია მათი და მითხრა აქაურობის შესახებ და დაინტერესდი და მოვედი მომეწონა აქაურ სიტუაცია და კინაზე უმუშაობ ვარ და ხელსაც ვამუშავებ. აქ ყოფნის განმავლობაში გავაკეთე ჭიქები, გოგო და ბიჭი რო არია გულის იმაში და გირის რკინისისა საბუ შტანგისტი რკინის ნაკეთობები და ვიცი კიდე. შემთხვევით გავიგებ ამ დაწესებულების შესახებ, მეგობარ მომითხრა და რომ მოვედი, ну მეც მომეწონა რა თქმა უნდა აქ სიტუაცია. მანამდე ცდილობდი სახლში რაღაცებს შეკეთებას, მაგრამ აქ რა სიტუაცია დამთა. აქ ყოფნის პერიოდში გავაკეთეთ სანათები, ჟანგლები, ჩიბუხები, ზარდახშები, სოცო ფიგურები და ასე შემდეგ. ვისაც მოწონს ხეზე კვეთა და ვისაც აქვს შეგვილი შეუძლიათ მოვიდნენ აქ ჩვენთან სასტუმრო განათლების ცენტრში და ისწავლონ ხეზე კვეთა ხის მხატვრული დამუშავება. ეს მიზანიც არის დაუხვეწო ეს საქმიანობა, უკეთესად შევისწავლო და გამოვიყენო სამომავლოდ. მე ვფიქრობ, რომ აქეთან არსად არ წავალ და აქ ერთად ვიქნები.